უკვენახეთ ამოვიდა. Всё, ეს ერთი. Модит ახლა მეორეც მომაწოდებთ. А, მეორეშაც მოგაწოდებთ კი. სამიდა რომ ბევრი იყოს, აი ერთი მასე. Ро არ მიეწებოს ალბათ, ხო, როგორც ხინკალი შეიძლება ისე მიეწებოს, დიახ. Ხარას ვაკეთებთ. ნახეთ. აი ეხლა ჩვენ ამას გამზადებული. აი ესეთი არაფერი მინახავს ნინო. რაღაც ხალვასავით გამოვიდა ეგ საფანელი караკში. და თქვენ გინდოდათ რომ ესეთი შემეცვალა, არა караკი უფრო უხდება მას. მომი караკი, აი ერთი ზათ არის უკვე. და რა მინდა გითხრათ, რომ თქვათ დაგრჩათ. მეორე დღეს შეგიძლიათ გააცხელოთ. არა, აა შეიძლება გააცხელება. რა თქმა უნდა, ამის გააცხელება. შეიძლება ნინო დედას უკრაინული კერძების გაკეთება თუ ეხერხებოდა და თუ უყვარდა და თქვენ ოჯახში თუ იყო ასე ხშირად უკრაინული კერძები ძალიან ხშირად იყო და მე მინდა გითხრათ რომ აბსოლუტურად ყველაფერი ჩვენ სახლში კეთდებოდა деда оставлита полностью им მომხვარე ქალს რომელიც იყო ხოლმე ჩვენ. დიახ, ზარეოს. ой, მე მოდი ერთი თქვენ დაიჭირეთ. მეორეს მე დავიჭერ. ეს მე ერთი გავაკეთე, ბევრი, აი სპეციალურად და ეხლა რომ ლამაზად გამოვიდე, ასე თქვა, ეს მივართვათ, ხო? მაშინ მე ავიღებ араჟანს. დიახ. араჟარი უნდა დავადო. араჟანი, აი ერთი მხრიდან. დიახ. მეორე მხრიდან, აი აქ. ой და ამოაწობს აი ეს არის ერთი მე გემო ჯერ არ ვიცი როგორია უნდა დავაგემოვნო მაგრამ არომატი აქვს არაჩვეულებრივი არაჩვეულებრივი სურნელი აი თეფშზე აი ეს არის ერთი პორცია კაბატონო ნინო მოდით აიღეთ ახლა ეს თეფში და ჩვენი მაყურებლებისათვის თუ შეიძლება აი ამ კერძით რომელიც არის ტრადიციული კერძი ბატონი ვასილ მჟავანაძის ოჯახისათვის დაგვაფიქსიროთ. მაგრამ ეს როგორი სახელი მოიგა ზარმაცების. ზარმაცების. თანაც იცით როგორია, რომ შეგიტყვებს, ვიღაცას ეგონება, რომ ძალიან ადვილია, მაგრამ მართლა ადვილი და მარტივია. თან რაღაც ინტრიგაა მასში ჩადებული, რომ ზარმაცების არის. მე ადამიანს გაახსენდება, რომ იმ დღეს ძალიან ბევრი იშრომა და მე მინდა გითხრათ, ნინო, თქვენ დღეს მე წამლად მომევლინეთ. დილიდან ძალიან დაღლილი ვიყავი და რომ მითხარი ზარმაცების ვარინიკებიო, ხო? გამახსენდა, რომ ცოტა უნდა დავისვენო და ცოტა გავიზარმაცო. თავი. მაშინ დავდგათ ახლა ეს ორივე კერძი აქ და ნინო აბა თუ გაიხსენებთ ახლა დიახ იმ კერძებს უკრაინული რომელიმე კერძი აბა უთხრათ ჩვენს მაყურებელს ისეთი რომელიც თქვენთან ხშირად კეთდებოდა. იცით რა არის ძალიან უკრაინული საერთოდ სუფრა ძართულია. იმიტომ რომ ძართული აი კალბასი ხო? აი კალბასი. ზეხვი ხო? ზეხვი კეთდებოდა ჩვენ და უკრაინული კალბასა, ნაზვიდა უკრაინსკა კალბასა. ესე არ ვიცი ახლა სახში კეთდებოდა. ჩვენ ყველაფერს დედა აბსოლუტურად სახში აკეთებდა სახში. აბსოლუტურად. караქსაც. ჩვენ араჟანსაც სახში ვაკეთებდით. ყველანაირი ზეხვი ორნაირი იყო. ერთი იყო სალტისონი, არ ვიცი. დიახ, ვიცი, ვიცი, კი, მე მახსოვს. ჩემ თავა უკვე ძალიან ძნელია. კი, ძალიან რთულია. მე აი სხვანაირი კალბასი, უკრაინული კალბასი, ეს ზეხვი რასაც ქვია, ეს სახში კეთდებოდა და იცით როგორ ქილები ქონდა, დიდი ქილა. იმ ქილაში აი ესე ლაგდებოდა და ეს ქმოდა ცხიმი. და მცხიმში ინახებოდა ეს მე ვიცი რომ უკრაინელებს აქვს ძალიან გემრიელი ბორში. კეთდებოდა თქვენთან? მე სულ ვაკეთებ. იხაც აკეთებ ამ აი ნამდვილი უკრაინული ბორში უნდა იყოს პომპოშკები. ეს რა არის? რა არის ეს? აცხობენ, აი ჩვენ ხო გვაქვს ჩვენი პურის პროდუქტები. პროდუქტები დიახ და იქ არის პომპოშა, ეს არის ბულკი, უშაკო, ხო, უშაკო, უშაკო და ზემოდან არის წასმული ნიორი. აა და მე რა შვებით ახლა ბორშთან ის უნდა შეას ის პური არის ბორშის ბორშთან შესატარებელი პური მაგრამ აი მე ვიცი რომ თვითონ ბორში ძალიან ისეთი მრავალფეროვანი ინგრედიენტების თავყრილობა ხო მეორე ბორშებია სხვადასხვა სხვადასხვა ბორშებია ნინო ერთი ბორში მაინც უთხარით ჩვენს მაყურებელს ნუ აი კლასიკური ბორში რა ინგრედიენტები შედის თუნდაც ის ჩამოუთვალოთ მარტო ესე იგი ჩვენ
ვიღებთ კომპოსტოს ჭარხალი სტაფილო. თავი კომპოსტო, ხო? კი, ჭარხალი სტაფილო. უკრაინულ ბორში არომატებენ მწვანელს. მწვანელი არის ჩვენი ქართული. უკრაინულ ბორში მწვანელი არ უნდა დაუმატოთ. დიახ, დიახ. Амиту ჩვენ ეს ეგი სტაფილო ჭარხალი, картофили და კომბოსტო. კომბოსტო, ეს ყველაფერი იხარშება. ერთად თუ დაჭრილი და ერთად ქვაბში. ისეთ როგორ, აი ახაც სხვადასხვა ისინია. ზოგი ესე იგი უკრაინული ტექნოლოგიები არის ორნაირი. ესე იგი ერთი არის რომ ყველაფერს ამას ვდებთ იმაში ერთ ქვაბში. ერთ ქვაბში და ვასხავთ დუღარეს. აჰა, დუღარეს. თუ მოიწალოს ალბათ თავიდან. უმატებთ ესე იგი ლავროველის დაფნის ფოთოლს. ფოთოლი აუცილებლად მოხარშული ხორცი, აქაც ორნაირია. შეგვიძლია ჩვენ ცალკე მოხარშოთ, თქვენ როგორც დიეტოლოგი, არ ვიცი, რა სიტყვით, ხორცის ნახარში კარგია თუ არ არის კარგი? ხორცის ნახარში რა თქმა უნდა კარგი არ არის, მაგრამ მე კატეგორიულად უკრძალავ ჩემს პაციენტებს, რომ ბორში ხორცთან ერთად არ მიიღონ. აი, ამიტომ. იმიტომ რომ ხორცი არის ძალიან ძნელი მოსანელებელი და ბოსტნეული ადვილი. ამიტომ ჩვენ გამოგვივიდა უკრაინული დიეტური ბორში. ესე იგი, ცალკე იხარშება ხორცი. დაჭრილი მოხარშული ხორცს უმატებთ უკვე აი როცა დავასხით მდუღარე, ხო დავასხით ამ ბოსტნეულს დავასხით, დაფნის ფოთოლი დაუმატეთ, მარილი დაუმატეთ და მოხარშულ ხორცს ვდებთ უკვე შიგნით. უკვე მოხარშული არ გვინდა ჩვენ ბულიონი. ვასხავთ იმას. აქაც ერთი შენიშვნა მაქვს. დიახ, ვიცი. აქაც მიუხედავად იმისა, ქალბატონო ნინო, რომ ხორცი ცალკე მოიხარშა, ეს ძალიან კარგია და ამოვიღეთ უკვე მოხარშული ხორცი, ეს ძალიან კარგია, მაგრამ როდესაც აი ჩვენ იმ ხორცს ვდებთ ბორში და ის ბორში არის მთელი ბოსტნეულის ნაკრები. ბოსტნეული ჩვენს კუჩში გადამუშავდება ძალიან სწრაფად, სადღაც 15-20 წუთში მაქსიმუმ და ხორცის გადამუშავება ჭირდება 3-4 საათი. თქვენ წარმოიდგინეთ კუჩში, ჩავიდა ეს მთელი ბორში თავის ხორციან ბოსტნეულიანად და შეაყოვნა ხორცმა დანარჩენი ბოსტნეული. ის ცალკე ხوار გადამუშავდება. აი, მინდოდა რომ მივსულიყავით აქამდე. ერთ ჯერზე, ანუ ერთ იჯრაზე მივიღოთ ხორციანი საკვები. მეორე იჯრაზე აბსოლუტურად დამოუკიდებლად ცალკე მივიღოთ ბორში ყოველგვარი ხორცის გარეშე. აი, ეს არის ჯანთელი კვება, ძალიან მარტივია, ხო? ბორში გავაკეთოთ ბორში. დიახ. წვანილიც დაუმატოთ და დავარქვათ ამას. არა უკრაინული, არამედ ქართული ბორში. იცით რა, ეს ქართული ბორშიც არ არის, ეგ არის ასმათის ბორში. აი, ესე გავაკეთოთ. მაშინ იქნება ასმათის ბორში. ბორში კი. და ეს მოხარშული ხორცი თუ ესე ძალიან უყვარს, ნუ ხო შეიძლება ვიღა. დიახ. მაშინ ეს იყოს პირველი იყოს ასმათის ბორში. დიახ. და მეორე იყოს მოხარშული ხორცი. კი, მეორე იჯრაზე ვჭამოთ უკვე ხორცი ცალკე დამოუკიდებლად აბსოლუტურად. ეს იქნება ძალიან კარგი. ქალბატონო ნინო, მე ისე ვერ გაგიშვებთ ჩემგან, თუ არ ვახსენებთ იმ პერიოდს, საქართველოს იმ პერიოდს, რომელიც ჩვენს ისტორიაში შევიდა აღმშენებლობის პერიოდა და ეს სწორედ ბატონ ვასილს დამსახურება არის, ბატონი ვასილის დამსახურება და მე ისეთ რას მინდა გავუსვა ხაზი, ეს არის ძალიან გრძელი სია, ეს არის ძალიან დიდი ნუსხა იმ ჩამონათვალისა, თუ რა აღმშენებლობა, რა კეთდებოდა. იცით, როდესაც გავეცანი მე ამას ყველაფერს, გაოცებული დავრჩი რა აღმშენებლობა ყველა განხრით, ყველა კუთხით, მეცნიერებაში, ხელოვნებაში, სპორტში, კინოში, თეატრში, ქარხნების, რა ვიცი, რეები აღარ ხდებოდა, არ ვიცი, დამეხმარეთ, რა სპორტის სასახლე აშენდა, მეტროპოლიტენის მშენებლობა განახლდა, შემდეგ გაზიფიკაცია, ელექტრო მთლიანად და იცით რა შეასაქმე, ის რითიც ვაფასებ მე ბატონ ვასილს და ყველა იმ თაობის წარმომადგენელი, რითიც ვაფასებთ მას. ერთხელ არ დაუყვედრებია ქართველი ხალხისთვის საქართველოსთვის თავისი ნაშრომი და ნაღვაწი. ერთხელ არ უთქვავს და არ გაუსვავს ამისთვის ხაზი, თუ რამდენი აი ყოველდღე არ უთქვავს რომ აი მე თქვენი ამას გიკეთებთ, ეს აბსოლუტურად თელი სულით და გულით აკეთებდა ამას, ამას უკეთებდა თავის ქვეყანას, თავის
თავის ხალხს, თავის საქართველოს და რამდენჯერ გადაარჩინა ხრუშოვის კლანჭებს, ამას რა დათვლეს? საქართველო და როდესაც რო არ თქვა არ შეყავდა რამდენი? რამდენი და როგორ მოახერხა? როგორ არ გაგლიჯეს ეს საქართველო აი იმიტომ რომ ძალიან უნდოდათ ჯერ თუშეთის წართვევა. დიახ. Როცა ჩავიდა мама ეს იყო 50-იანი წლები, როცა გამოიძახა ხრუშოვმა და ეუბნება Васи Павлович говорит, у вас говорит там граница говорит с Дагестаном, да, а никто там не живёт. А дай передать это в Дагестану. Ай წარმოიდგინეთ რა, გადაიცეთ და ეს არ იყო აბსოლუტურად, იცით აი როგორ თუ გაიბარ შვენივრად გადასცემდნენ, შვენივრად, იმიტომ რომ დაღესტანი როგორც ყირიმი თავის დროს გადასცეს აბსოლუტურად. ასევე გადასცემდნენ, კი. ისე გადასცემდნენ და იმ პერიოდში мама ავიდა, ესე იგი мама ჯავახიშვილი იყო, ინაური ცხენები თავიდნენ, мама არ იყო ნამყოფი საერთოდ. ახალი ჩამოსული იყო რამდენიმე წელი და ჯერ აქ საქართველოს რამდენი საქმე იყო გასაკეთებელი და უცებ გადაეცე გინდა თუ არა ეს ამ ხელა საქართველოს ის ნაწილი აიღე მოჭერი და მე კი ამიტომ мама ავიდა და მომეცით რამდენიმე თვეო ერთი თვე მაინც მომეცით რომ გავეცნო რა ხდება თუშეთში ავიდნენ ცხენებით მოიარა რამდენიმე დღე იარეს იქ ღამეს უმათე ეძინა და აბსოლუტოდ არაფერი სახლები დაცარიელებული იყო იმიტომ რომ მეცხვარეები იყვნენ უფრო მეცხვარეები ჩერდებოდნენ თუშეთში და ამიტომ იქ არაფერი არ იყო პატარა სახლები მოსახლეობისგან დაცლილი იყო იყო იმიტომ ყურადღებას რო არ აქცევდნენ არც გზა იყო არაფერი და мама რო ავიდა იქ ნაბადი ქონდა და ნაბადში ეძინათ თავი ქონდა დადებული უნაგირზე და ესე ეძინათ ღამე სამი დღე და ღამე გაათენეს ესე იგი მოიარეს ყვები და ჩამოვიდა და ეგრევე თათბირი იყო პირდაპირ თელავში იყო თათბირი და мамამ თქვა რომ სადაც გინდა თუ მოძებნეთო ერთი 10 движоკი და ესეთი ის მოიფიქრეს რაიკომის და მე მინდა კიდე აი რაც მინდა გითხრათ ხალხო ასვათ რომ мама არაფერს ვერაფერს ვერ გააკეთებდა კადრები რო არ ყოფილიო დამთრილა აი იცით ყველა ვინც იყო აი არ ვიცი მე ვისაც ვიცნობდი ვისაც აი ვინც ეხლა ცოცხალია აი ხალხმა მართლა პატივი უნდა სწორი ყველა საქართველოს სამსახურში იდგა ყველა იგივე აი ის რაიკომის მდივანი ის სკოლის დირექტორი აი ყველა იყო იცით რო პატრიოტები იყვნენ და თავიანთი ქვეყანა უყვარდათ мама აი იცით რა აი мама კი მაგრამ ის ხალხი რო არ ყოფილიყო ერთი მერცხალი გაზაფხულს ვერ მოიყვანს ნამდვილად ვერაფერს ვერ გააკეთებს ერთი ადამიანი ამიტომ ის რაიკომის დივნები ის თავჯდომარეები ყველა ესე იგი დაუდგნენ და ერთად მოიფიქრეს ესეთი სვლა ესე იგი აიტანეს მთლიანად თუშეთში გენერატორები დადგეს და გაანათეს დადგეს ესეთი ვითომ სახლები და მაცხოვრებლები არიან ვითომ არიან და мамам ურეკავს ქრუშოვს და ეუბნება რომ ნიკიტა სერგეევიჩი ძალიან დიდი მოსახლეობა არის ძალიან ბევრი ხალხი ცხოვრობსო და მეო ძალიან გამიჭერდებაო ამათი სადმე ჩამოყვანაო და დიდი უსიამოვნება მოხდებაო თუ ეს ხალხი ჩამოვიყვანეო და ამიტომ ეს გენერატორები დღე და ესე იგი რამდენიმე ღამე მუშაობდა და რა გააკეთა ხრუშოვმა წარმოიდგინეთ მაინც მამას არ დაუჯერა და ღამე რამდენჯერმე გადააფრინეს თვითფრინავი რომ მართლაც შეეხება ენახა დასახლებული პუნქტი იყო თუ არა ის როგორც ეს ჩაწყნარდა უკვე რომ ხრუშოვმა თქვა კარქიო მავეს საკითხიო დახურული არისო იმ დღიდან დაიწყო გზის მშენებლობა სკოლები და ყველაფერი მიმინოში თუ გახარში თუში სკოლებიც ბიბლიოთეკები ყველაფერი ну არ ვიცი ეს ყველაფერი მაშინ დაიწყო ამის გაკეთება მოკლედ აი ესე გადარჩა თუშეთი და მარტო თუშეთი კი არ გადაარჩინა, ბატონმა ვასილმა მთლიანად საქართველო გადაარჩინა. მე მინდა ეს ძალიან კარგად იცოდეს ჩვენმა თაობამ, ახალგაზრდა თაობამ, იმიტომ რომ რამდენჯერაც ხრუშოვი მაპატიეც ამ გამოთქმისთვის და დათვრებოდა იმდენჯერ ქართველების გადასახლებით იმუქრებოდა და ქართველების გადასახლების ხასიათზე დგებოდა. მე არ მინდა რომ ჩვენი საუბარი ასეთ არასასიამოვნო თემაზე დავამთავროთ. მე ხლა მინდა
убралот и цитра укуре пехла, сурнелма, муклет, арвици, тави, тавру, дамасха, амитом, унда гавсинчу ауцилеблат, мабадиет, ткуэнц гаг, этет эсетик эрзи да дагемуне, ткуэн, эхла мемак, шесадзлеблоба ам герзис, дагемунебис да, абав нахут рогория. Тан, пирвалат синчавнин, кабатону нино, да, хошелба, чави пикро рагаца, карге, чави пикре да, родисац ишчана пикри, амисрулдеба, ме гейтвит. Майям кэдзис дагемуунебис дрос, рас сурвили чави пикре, ме ауцилебла дарцмунебули вару амисрулдеба. Ткуэн ме дамгубет. Ара, ара, чили... Албат овел дре. Мартла. Чеми оджахис цэврэпс, гаук эте памкерц, угемриелесия. Рак на киде ерти лук ма онда кавсинчо, кер на кавсинчо, ка шемит куам. Керцма, танац дзалиян момцо се сахели, рага дзарма цепис, пельвенеби. Угемриелесия. Сегит кэн, имаши шевида, менюши. Ки, чемс менюши шевида, магра мехарас визавицит, калватану нино. Чота чеме бури интерпретация, аре шо улебриви аражнит, магра мехла. Ховелдри аражнит михеба, чотам дзимия. Мацунит. Шевцвалот мацунит. Мацунит, ай мецвепи. Шевцвалот мацунит, ай, субуки я радкма, онда да асе чем тхуеваши, укуе да са шуеби, амкердзис михеба, магра мчуе намас асе уцвлелат шевидат. Кабадон Нинок, идем минду дайцит, иртип атара гахсене бабадон Васултан дакавширебит. Шейлеба цота севдис момгрели игос, магра мезалия нисети севдис момгрели ари, ромелиц меорем харе эрдролат сасия монуцари. Родесац мама гардайцвала, да ткуен дагрзалет, тбилиши чамуасуенет, да дагрзалет. Диа. Айс мохут себе, винц дагрзал васелу дебода, да те сауи биромлебиц ойлани цавитнен. Квитхаритис. Мама гардайцвала от датертмет агвистос. Да московидан чамуасуенет ойлафери, да маши нарвикавит эклеси уреби, исе арвика эклесия шартавтюдит, маграм, ай рари уплис неба. Вигацам тка, кудели унда мовикванот. Да мама исе цавита, ро гада ухадета. Цеси, рогор цеси. Цеси даригет. Ойлафери, абсолютурат. Уделиц мови да калубаци. Ойлафери, айс исе мохтаро. Абсолютурат, ай, вин мои хуана арвици. Маграм, калбатонорино, ткуэн цекши, цэртро мамаш чуари еки да полотрос. Аманец гана пиропа шеиц леба. Мокцат бицги ими сиром ганишнат, минишнеба иго эрдгуари. Иго, нам. Ме асо пекроп тих. Ай, роцу дава суенет мама, бебри халхи иго, маши цекас пиролим дивани иго Джумбер Патиашвили да. Джумбер Ильичва, твитон тель винцикна цекас неби, маши арагу иго, ехла самцухару тестим шуенери ресторани, ага арагу суен, маграм ходза анкарти. Ресторан ши иго келехи да. Ну, уго дам тавда балапери иткуа да, ола ми, уго ми диодны манкарис гэ, чем изма дарча, рамдени меру, кое мама да е сè не би на полоста. Хеда тоа трик цидгам многу цеби. Звел шапи джак епши, но камур. Звел да се смел си чат смоле, во хора агас ганс. Ганс хваве бул. Ганс хваве були куде би, ганс хваве були сако јаже. Рагат се ети тој вел мата. Та нарко да ети се ти до се ви кал. Макрам мај се хеда модија чем змастам. Цалке да ми видне чем змастам да ми се берцаве ди. Рај чем да та нерта тврцаве ди ми се да да обрунди да ми се мисло туше лево чиро. Ми зашион се навчаде би то. Було чем ставим ши доботу. Нај хо дам ши добе ба чем ви пикретро. Така си тоасе тројан. Тоасе рагат се се. Да чем од вам утро кио рогорара да им ши добе то да. Кахсте се сако ја жеби да мој рис инструментеби. Инструментеби га мој да да украс. Отхиве идга да отхиве тирота. Ехла чуен срат конда ве цар мој идге дама ту куре тви пикро винариан. Арвит. Да, ама тро гулист кива да црем листит. Црем ли да. Мама се се ти ситуа махсос. Ме да га махсен да машина за сум махсос. Мама се ем боб да руцам. Мог то ви он. Ме саплавето са цул да црем ли цам увидесо. Есе гишени се и цховре, ро.
Ай, эссе, патипцемуло мегобребо, албат, чуэн исеундавиц хорот, ром чуэн швилепс, чуэн штамумавлобас, ар шерцхвес, укан мухедва, ар шерцхвес, тавиян тип шоблебис сахелис дагварис хсенеба, эс чуэни валия. Чуэн тавзе туар пикрот, чуэн швилепсе майнц ундави пикрот, да калбат оно нино. Залиян диди мадлубами, да кадаги хадот мобзане бисатис, асети сасиаме оно могонебе бисатис, ромелиц чуэн урэбэлс гаандэт моухэвит, зогиствуис эс иго нацноби, зогиствуис абсолютурат уцноби, зогс мивицгэбули конда да дгэс гавахсэнэт. Мы фикропром дгэс намдулат чуэни шэхуэдрит, карги сакме гагэтта да, кисурвэб цармадэбэрс, тквэнс пират цхоурэбаши, тквэнс момавал цхоурэбаши, тквэнс оджахтан эртат, тквэнс меуглэстан, швилтан да, овэливэ сикэтэс кисурвэб, тквэнки патюцэмулот элэмакурэблэбо, момавал шэхуэдрамдэ гэмшвидобэбит. Лоба.